ომი არ ვიცი, მაგრამ თქვენ შორის კონტრაცეფციების გამოყენება დაიწყოთ, ეხლა არ ვიქნებოდით ამ დღეში. ჩემი სპერმა ნაკურთხია წმინდა გიორგის ბარძიმით. წანკერკი იყო. ასა. საშვილოს ნამოკლედ არ აქვს ლეოს ნანახი უბრალოდ თალგამი. გადიაგედა. გამოგვიგზავნეთ თალგამის წარმოებლება. ჩემს საყვარელი თალგამი. იმედელო კოლეგებო, Big Brother is watching you bitches. ტაკუსაც ვიბენთ. ის რაღაც რო ამოყვა ზარმცნური. არა, ის რაღაცა ძალიან საყვარელობაა. ტაკუნა. უნები. ვაურსულებთ ქალებთან. გამარჯობა, ჩვენ დავბრუნდით რიგით მე-12 ეპიზოდით YouTube-ზე. გამარჯობა. ვიწყებთ რა თქმა უნდა რაღაცის დაგემოვნებით და სულ პირი უნდა ვფიქრობ, გავისველოთ. პირი უნდა გავისველოთ და თავიდან ვფიქრობდით, რომ ეს რაღაც სპონსორშიპისთვის იყო, მაგრამ მე მგონი რომ სუნაგი ადამიანები ვართ და რაღაცებს გასჩვენ მოგწონს. მაგრამ მე მაინც სპონსორს მივაწვევ. ჩემი არის მაჩას ლატე ჩემი არის შოკოლადი ნაღებით. და სულ მინდოდა რომ მაჩა მომწონებოდა და არასდროს არ მომეწონა და კიდევ ერთი შანსი მივეც, იმიტომ რომ ლამაზია ძალიან, ზოგადად ფერი მომწონს მაჩას. მე არც ვფიქრობ მის გასინჯვას, ჩემი აზრით არ მომეწონება ნამდვილად. კიდე გაგასინჯა პირველი კლუბი. არა. მინდა რომ ესე ქალიშვილად დავჩენ მაჩასთან დაკავშირებით. Oh my god. ვაიმე. ამოასხა, მე ხო ყველაფერი უნდა დამეწულწოს, აი. ნუ რა არის ამ ჩი? დამღალე მართლა. მაგრამ მე გავსინჯა, ვაიმე, ამ დროს. ძალიან თაკოსიერი შოკოლადი და ძალიან ვაიმე, უგემრიელესია. აი, ისეთი გემრიელია, რომ მაგრამ ის რაღაც რო ამოყვა ზარმცნური. არა, ის რაღაცა ძალიან საყვარელობაა. მე მინდა გავიხსენო რა ქვია ობიექტი, იმიტომ რომ თუ მოგეწონა ხო უნდა ვახსენოთ, თუ არ მოგეწონა მაინც, მაგრამ ვაიმე, ძალიან კარგია. მაიბობა საბურთალო ასე ქვია. და მეც გავსინჯავ, თუ არ მომეწონა ალბათ მაჩასბრალი იქნება. ვაიმე, ძალიან გემრიელია. ვაიმე, არა მოდის. ძალიან კარგია. იუ. სხვათა შორის ამის გამოძახება რომ გვინდოდა ვიცოდი რომ bubble tea მიდოდა და ვეწებე და ძალიან ბევრი საეჭვო ბიზნესი შემხვდა და რამდენ მაეჭვა ამ გამოსაძახებელ აპლიკაციებში როგორ ქვია მაგათ საკურიერო სერვისები რომელსაც delivery აპლიკაციებში რაც ნახე bubble tea რომელიც იყო თითქმის ყველას ჰქონდა მენიუ ინგლისურად მე გადავდიოდი მათ ინსტაგრამზე და ვეწებდი ქართულად ვეწერეთ ერთი სიტყვა მაინც და არა და ვნახულობდი ვინ არეკლამებდა რა რუსები წარმომადგენლები ვინ იყვნენ და 80% შემიძლია ვთქვა რომ არიან რუსები ან უკრაინელები შეიძლება მაგრამ ახლა საიდან გამერკვია ხო დააწერე მაშინ სლავა უკრაინი გავიგო სულ ვცდილობთ ხოლმე ესეთი ბიზნესების გამოძახებას რომლებიც ან არ არიან აფილირებულები კოცებთან ან მხარდამჭერები არ არიან ან რუსები არ არიან და ვცდილობთ რომ ესე შევარჩიოთ რომ იყოს არ იყოს არა სახელმწიფოებრივი საქმე თუნდაც მცირე ბიზნესი უნდა გავისველოთ მაგრამ ისე პატრიოტულად რა ვიცი რუსული ბიზნესები რანაირად უნდა გაგვიკვირდეს ქვეყანაში როცა რუსებზე უარეს კანონებს ვიღებთ ყოველდღურად მე ეგ მაინტერესებს აი სანამ ბოლო არჩევნები მოხდებოდა 2024-ის მანამდე არაერთხელ უთქვამთ ადამიანებს და ჩვენც ვიყავით მათ შორის რომ აი ხვალ დღეს თუ ამას ამ არჩევნებზე არ წახვალ და ეს რეჟიმი არ შეიცვლება შეიძლება ხვალ გაიღვიძო რუსეთში და რუსეთში თუ არის მასე რომ ვირუსების სეზონზე ქუჩაში ნიღბის გაკეთების გამო 15 დღით დაგიჭერენ არ ვიცი ან წინა სახელმწიფო ფერვერკის კიდევ აღარ შეგიძლია მე ზოგადად პიროტექნიკის წინააღმდეგ კი ვერ ზოგადად მაგრამ მაინც ხო მაგრამ ჩვენთან უკვე არის ეგეთი რეალობა რომ 15 დღით შეიძლება ციხეში ჩაქვსვა მხოლოდ იმიტომ რომ რუსთაველზე გახვედი ნიღბით და მე მგონი შობა არ აქვს რანაირი ნიღაბი იქნება და ძალიან სასაცილო შეიძლება ესეთი არის რომ რა ვიცი ამის გამო როგორ შეიძლება ადამიანი დაიჯერა მაგრამ ფაქტი არის რომ არსებობს და ისიც ფაქტი არის რომ ეს ყველაფერი რუსთაველის პროტესტის მოსაკლავად არის მიუხედავად იმისა რომ თითქმის უკვე 1 წელი ხდება რაც ყოველდღე იკეტება რუსთაველი და ამბობენ რომ იქ 100 კაცი დგას და ეს ჩვენ პრობლემას არ გვეხმის და ეგენი ვინ არიან და არავინ არ ეკითხება თუ რაღაც ეგეთი ფაქტია რომ ეს არის პრობლემა რომელიც ვერ მოაგვარეს და ვერც მოაგვარებენ თუ მე ფიქრობდა რომ ის ვიღაც 10 კაცი
როგორც არწმუნებს ალბათ პროპაგანდისტული მედიები საკუთარ მაყურებელს არაფერს არ წარმოადგენენ, მაშინ რა საჭირო არის ესეთი მკაცრი ზომების მიღება იმ ეგრეთ წოდებული 10 კაცისთვის, რომელიც აწუხებს ქალაქს. ხო, ახალი საკანონმდებლო ცვლილებები ახსენათ აკომ და გარდა პირბადის კეთებისა 15 დღით მოგესჭებათ ადმინისტრაციული პატიმრობა თუ მაგალითად სახე გექნებათ დაფარული რაიმე საშუალებით ერთი, მეორე თუ რაიმე ტიპის მომწავლავი ნივთიერება გექნებათ თან, ან თუ გზის გადაკეტვას ეცდებით, ან ბარიკადებით, ან ფიზიკურად, ანუ ერთი ადამიანი რო ადგეს და გზის შუაში დადგეს, ან 10 ან 100 ყველას დაიჭერენ 15 დღით. ამის გარდა 30 დღით მოგესჭიან პატიმრობას თუ პიროტექნიკა ან რაიმე ნივთი გექნებათ თან, რომელზეც შეიძლება რეჟიმა ჩათვალოს, რომ ეს ზღვის ჯანმრთელობას ან სიცოცხლეს ავნებს და ჩემი საყვარელი ნაწილი. ერთი წლით მოხვდებით ციხეში იმ შემთხვევაში თუ პოლიციელს სამჯერ მიაყენებთ შეურაცხყოფას და ამ რიცხვზე ძალიან მეცინება. ან არ დაემორჩილებით მის კანონიერ მოთხოვნას. ანუ ერთხელ თუ გითხრა გადიო არ გახვედი, მეორეჯერაც თუ გითხრა გადიო და არ გახვედი და მესამეჯერაც თუ გითხრა მე ეგრევე გიჭერს, მაგრამ რა ვიცი, მე მაგალითები მახსოვს, რომ ერთი ნათქვამიც არ იყო საჭირო რომ ისე გიჭერდნენ და ვისთვის მოიფიქრეს ეს ამბავი, არ ვიცი. შეიძლება სასაცილოა, მაგრამ სინამდვილეში ალბათ უფრო სატირალია, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ყოველდღე კიდევ უფრო რთული ხდება ჩვენს ქვეყანაში არსებობა. ცხოვრებაზე აღარ არის საუბარი. ხო, ამ ყველაფერს რასაც თაკო საუბრობს, მოწმობს რიცხვებიც. მაგალითად, ბოლო სტატისტიკით ვლინდება, რომ ბოლო 8 თვის განმავლობაში, უბრალოდ იანვრიდან აგვისტომდე პერიოდში ციხეში პატიმრების რაოდენობა გაიზარდა ჯამში 1532 პატიმრით, რაც იმას ნიშნავს, რომ ბოლო 8 თვის განმავლობაში ციხის პოპულაცია არის გაზრდილი 17%-ით, აქედან 100 არის ქალი და 1432 არის კაცი. ცალკე ციხებზე თუ ვისაუბრებთ, გლდანეს ციხეში მაგალითად დასაშვებ ლიმიტზე 432 პატიმრით მეტია, ქსნის ეგრეთ წოდებულ ზონაზე არის 251-ით მეტი და მაგალითად ქუთაისში 111 პატიმრით მეტი. ციხები ვეღარ იტევს პატიმრებს, რაც ბოლო 10 წლის განმავლობაში მსგავსი რიცხვები და სტატისტიკა ამ ქვეყანას აღარ გქონია. არ ვიცი მაგაზე რა გიპასუხო, იმიტომ რომ საშინელებაა და მე აღარ უნდა გვიკვირდეს. ამიტომ ნულოვანი ტოლერანტობა რო გასახოდნენ ის 9 წელი ხო ეხა თქვენ თვითონ ჩვენ ნულოვანი თანაგრძნობა გაგვაჩნია. გავიგე, მაგრამ მაშინ მოროშკინა რო იძახის რომ მე ისეთი ციხეები მოვაწყეო, მაშინ ადამიანებს ელემენტარული ჰიგიენური საშუალებების დაცვა მაინც უნდა შეეძლოთ და ყოველი მეორე პატიმარი, რომელიც იზოლატორში არის როგორც მინიმუმ და არა მხოლოდ იზოლატორში ციხეებში სხვათა შორის, არ უნდა საუბრობდეს იმაზე, რომ რაღაცა რიგი დგას უბრალოდ მოწესრიგებაზე, თავის მოწესრიგებაზე და კვირაში რამდენჯერმე ორჯერ არის თუ რაღაც ამის შესაძლებლობა, ისიც არ ვიცი წყალი თუ იქნა და ანუ ისეთ საშინელ ისტორიებს ვისმენ ციხიდან, ჯერ რომ თავისუფლება გაქვს აღკვეთილი, ეგ ხო ერთი საშინელებაა, თანაც უსამართლოდ და ეს ამას ხაზი მინდა რომ გაუსვა და თან მერე რომ იქ ელემენტარული საჭიროებების დაკმაყოფილება არ შეუძლია ამ დაწესებულებას, რაც არის წამებას არ ვიცი რამდენად უთანაბრდება, მაგრამ ჩემი აზრით ეს არის ადამიანის უფლებების დარღვევა და ამის გამო ნორმალურ ქვეყანაში პასუხი მოეთხოვებოდა ქვეყანას, მაგრამ ამაზე არ საუბრობს მე მგონი სახალხო დამცველის წესიერად, თორე შეიძლება 1-2 მაგალითი ამისი მოიყვანა, მაგრამ იმაზე კარგად ქონდა კომენტარი ვიღაც რუსმა პრეტენზია რო გამოთქვა, რომ ერთ-ერთ დარბაზში ხელი არ მოაწერა იმას, რომ საქართველო და უკრაინა დამოუკიდებელი ქვეყნები არიან და რუსეთი ოკუპანტია და ამის გამო არ შეუშვეს თურმე არავარჯიშეს ვაჟბატონი და ლევანი ოსელიანი და ამისთვის ცალია სახალხო დამცველს და ამდენი ადამიანი რო იტანჯება თუნდაც თან ქალთა კოლონიაზეა ლაპარაკი, რაც კიდევ უფრო სენსიტიურია, ხო? ზინოვკინა იყო, რომელსაც პატრიარქის მიწერა სხვა შორის ღია წერილი, საიდანაც გავიგეთ ეს ყველაფერი და სწორედ მაგაზე საუბრობდა, რომ ფარისეულობაში ამხელდა შეიძლება თამამად ითქვას, იმიტომ რომ ქალების ხედავენ როგორც რაღაცა დედებს და ადამიანებს, რომლებიც თაობა უნდა გაზარდოს, გააჩინოს და გაზარდოს და როგორ უნდა მოხდეს ეს ჯანმრთელი ბავშვების გაჩენა, როგორ უნდა მოხდეს ამ პირობებში, ძალიან საინტერესო არის და ფარისეულები არიან ესეც ერთ-ერთი მაგალითია ამის. ხო, სხვათა შორის ისიც სათქმელია, რომ რუსეთში იქცევიან ეგრე ზუსტად რა აი რუსეთში, ბელარუსში და ეგეთ ქვეყნებში და აი მოროშკინა ახსენე და მაგარო თქო ციხეები ისე მოვაწყეთ, აი როგორ მოვაწყე, ზუსტად რუსული ციხე გაქვს. სადაც არც კი ვიცით, როდის რომელ პატიმარს ცემენ, მე ამის გამო ვინ თანამდებობას დატოვებს და ვის უწიდით და ამთავრებს სიცოცხლეს, ასე რომ სიგიჟეში ვცხოვრობთ, რუსეთისგან არ განსხვავდებით არაფრით, სხვა ენაზე ვლაპარაკობთ უბრალოდ. პოლიტპატიმრების რაოდენობით მე მგონი ვაჭარებთ, ანუ ერთ რამდენი მოსახლეობაც ყავს იმასთან შედარებით ფარდობით სკოლის. ერთ სულ მოსახლეზე გადაჭრა
გაჭარბება ხო. ხო და ძალიან უცნაურია და თან ეს არის რა ქვია. და ამის პასუხად აი მოროშკინების და ვიღაცების პასუხად გადასარევი განაჩენი გამოიტანა დღეს მაგალითად სტრასბურგის სასამართლომ, რომელმაც რუსეთს დააკისრა აგვისტოს ომის გამო საქართველოსთვის 253 მილიონი ევროს გადახდა. ეს ხო შორის მეოთხე საქმეა, რომელიც სახელმწიფოთა შორის საქართველოს დავებში შევიდა და ესეც წააგო და მიუხედავად იმისა, რომ ის აღარ არის ევროპის საბჭოს წევრი და ევროპის საბჭოს წევრებს ვალდებულება აქვთ, რომ შეასრულონ ევროპის სასტრასბურგის გადაწყვეტილებები, წესით მაინც და უწევდეს ამის გადახდა, მაგრამ წინა საქმეებზე იქნება ეს დეპორტირებული ადამიანების თუ კონკრეტულ ადამიანებთან დაკავშირებით არაფერი არ გადაუხდია, ამიტომ არის მოლოდინი არ აქ მეორე მხარეა, რომ საქართველოს ამას მაინც უნდა ითხოვდეს და ძალიან ეჭვმეპარება, რომ ვინმე ახლა იქ დაადგეს თავზე და ჩვენი კვალი გაქვთ და ასე შემდეგ. მაგრამ ნახე 253 იყო ხო? თუ 20 მილიონი. ნამახვან ხესტერო ჯარიმა დაგვაკეთეს 450 მილიონი იყო და რომელიც ყოველ დღე იზრდება. ანუ რაღაც ნაწილს მაინც დაფარავდით და ჩვენ შვილების ვალი არ იქნებოდა აქედან ცოტა ისე რომ მივუდგეთ მე მგონი მათემატიკურად კარგი იქნებოდა და მაგაზე კომენტარი გააკეთეს მაგალითად იმაზე რომ სტრასბურგის სასამართლომ აღიარა რომ რუსეთი შემოიჭრა ჩვენს ქვეყანაში და ჩვენ და სააკაშვილის რეჟიმმა არ დაიწყო ომი რომელსაც ამტკიცებენ თუ იცით ხო მაგას ეკითხები რა მაგის თქმას რანაირად რა შეუშლის ხალხს როცა აი სულ რომ მართლა საქართველოს დაიწყო ომი შენ რო ამ ქვეყნის თავრობა გქვია რანაირად უნდა დაიწყო მის თქმის რომ ჩვენ დავიწყეთ ომი შენ თუ დაიწყე ომი შენ დაგაკისრებენ მაგ 253 მილიონს და ევროს და ჩვენ შენ გიდარ მე გადავიხადო ჩემი ჯიბი და თუ შენ გადამიხდი და დაკისრებაზეც არ არის ეს ხო არის რეპუტაცია ქვეყნის და რა ვიცი ამდენი ხანი რაც სიმართლეზეც გაიზარდა ეს ხალხი იმიტომ ნამდვილად სიმართლეა. კი, ნამდვილად ეგრეა. სტრასბურგის გადაწყვეტილება გინდა თუ ევროკავშირის თუ პუტინის ინტერვიუები გინდა ყველა ამბობს რომ ჩვენ დავიწყეთ არა ჩვენ დავიწყეთ აი ჩვენ დავიწყეთ ომი. გადაწყვეტილი მქონდა რამდენი ხანია მან შეჭრაო და არა ანუ არა. ომი არ ვიცი მაგრამ თქვენ შორის რომ კონტრაცეფციების გამოყენება დაიწყოთ ეხლა არ ვიქნებოდით ამ დღეში. ხო და რა ვიცი რა სიგიჟე არის ეს ქვეყანა და საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ ომი ჩვენ დავიწყეთ კი არა იმას ვერ ათქმევინებ რომ საბჭოთა ჯარი შემოვიდა 9 აპრილს და იმათ მაგაჟნიტეს ადამიანები ხო რუსეთი არ გვახსოვს რომ არ ახსენეს ეს რაღაცა ძალები რა ვიცი რაღაცა უცხოური ძალები სულ რაღაცები ელანდებათ და იცი რა არის ამ ხელისუფლების თავი პრობლემა ჩემი აზრით ეხლა ძალიან გავწარდი ამ კოცების თავი პრობლემა არის ის რომ რა ნეხუშიც არიან თვითონ ამის გადასაფარად ქმნიან ილუზიებს მაგალითად თვითონ ხო დანამდვილებით ვიცით რომ არიან რუსეთის აგენტები ამ ქვეყანაში და ისინი ქმნიან ილუზორულ რაღაცა მითებს პირობითად deep state-ზე რომ თითქოს ჩვენ ვარ deep state-ის აგენტები ოღონდ განსხვავება არის ძალიან მარტივი ის რომ რუსეთი აქვე ყავს არსებობს და მას გავლენა აქვს შენ ქვეყანაში და deep state არის მოგონილი რაღაც არაფერი ანუ არ არსებობს დებილი თუ არ ხარ ხოლმე უნდა ხვდებოდე რომ არ არსებობს კი და მე რამდენად უნდა მოწმინდოს საზოგადოების კულტურულმა ნაწილმა აი ეს სირცხვილი ამ ქვეყანას უბრალოდ ამ ქვეყანას გულისხმობ იმას მის ხელისუფლებას არ ვიცი იმიტომ რომ მე მახსოვს ეხლა ფრანკფურტის ციგნის ბაზრობა იწყება შეიძლება უკვე დაწყებულია როცა ეს პოდკასტი გადის და მე მახსოვს 2018 წელს როცა მასპინძელი ქვეყანა იყო საქართველო როგორი შთამბეჭდავად ვიყავით წარმოდგენილები მართლა არაფერი არ იყო დატოვებული ჩვენი კულტურის ნაწილი რაც იქ არ იყო და რაც არ ნახა ევროპის და არა მხოლოდ საზოგადოებამ და ისიც კარგად მახსოვს მაშინდელი კოცები როგორ წელში გამართულები დადიოდნენ და მოწონდათ ისი პრეზენტაციაც იქ ხდებოდა და სად დაიკარგა ეს მოწონება და როდის გავხდით არა ევროპის არამედ რაღაცა რუსეთის ნაწილი აი ძალიან საინტერესო არის იმიტომ რომ თან წლევანდელი წელი ფრანკფურტის ციგნის ბაზრობაზე რაც შემიძლია თქვა არის ის რომ ყოველთვის არის რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში მაგისი ანარეკლი და ყოველთვის ზუსტად ესმით უბრალოდ ცდილობენ რომ გააგებინონ საზოგადოება რომელიც იქ იკრიბება გერმანიაში ამ დროს რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და ეხლაც მაგის გამოძახილი იყო როცა ბანერები მთავარი პოსტერი შეიძლება ითქვას რომ სინდისის პატიმრებს მიეძღვნათ რაღაცა პოეტი წერალი, ჟურნალისტი, მსახიობი, მასწავლებელი ისინი იყვნენ ბანერზე და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯებით დატვირთული 3 დღე გამოვა და მადლობა მინდა გადავუხადო მათ, იმიტომ რომ მესმის რომ აი ასეთ პირობებში მით უმეტეს როცა ყველას ფინანსური კრიზისი აქვს, შეძლო და ამდენი გააკეთო და მინიმალური შესაძლებლობებით მაქსიმალური შედეგი მიიღო, რასაც დაწუნებული რომ გააკეთებენ. და იმ ფონზე როცა ფინანსურ რეპრესიებს გიწყობენ ყოველდღიურად და მეც შევუერთებით აკოს ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს
ყველას ვერ ჩამოვთვლი, მაგრამ გვანცა ჯობოვა მახსენდება, რომელიც ყველაზე აქტიურია ამ ნაწილში. გამომცემლები იყვნენ არტანუჯი, სულაკაური და მართლა არ გამომძიბრა და და ზოგადად აი მათი საქციელის გარდაც ძალიან მარტივია გაარჩიო საით დგას ხარისხი და დასავლეთი და ევროპა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რომ ქართული ოცნების გუმხურვალი მხარდამჭერები არიან, რა ვიცი ლალი მოროშკინა, ნუცა ბუზანოვა თუ რა გვერდისა ბუზალაძე და აი ეგ ხალხი რა ხატია სიჭინავა, სოფო რა გვარია ის გოგო, ქმარი რო ყავს, იმის ქმარი როა, ბედია და იმის ქმარიც და ანუ ვიღაცები ვინც ძალიან არ ასოცირდებიან გემოვნებასთან. ერთადერთის გარდა ორის კაი. ეს არის მიშო ჯავახიშვილი და ეს არის ნატო მეტონიძე, რომლებზეც ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ის ფოტო ნახე ხო? ხო, ძალიან გული დამწყდა, იმიტომ რომ კარგი მომღერალია და მგონია რომ უბრალოდ შენ ვერ იქნები ვერც კარგი მომღერალი და ვერც კარგი პროფესიონალი თუ კარგი მოქალაქე არ ხარ. შეხედეთ აქეთ ხარეს ვინ დგას ხო, ვინ დგას აქციების ავანგარდში ეს არიან, რა ვიცი, ლანა ღოღობერიძე, ნანი ბრეგვაძე, ნინო ქათამაძე, ნიკოლოზ რაჭველი და სხვა და სხვა და ხარისხი აქაც ნათლად იგრძნობა ხო? კი, ეგრე არის ნამდვილად და ალბათ არ უნდა გავუწევს, რომ წიგნის ინდუსტრიის ასოციაცია არის ეს ესე ვთქვათ ორგანიზატორი, ვინც ჩვენ სტენდს წარმოადგენს, საქართველოს წარმოადგენს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, მათ შორის არის კვანცა და ვინც ვერ ჩამოვთვალეთ ყველა მათგანი გამომცემლები, ყველა მსხვილი გამომცემლობა არის წარმოდგენილი. ძალიან მაინტერესებს იმედი როგორ გააშუქებს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას, რა ჩაიდენენ ეს კრიმინალები და როგორ წარმოაჩენენ ჩვენს ქვეყანას, აი ძალიან საინტერესო. ადგილიდან როგორ გააშუქებს ფაქტია, იმიტომ რომ ვინ ვერ გააშუქებს? ადგილიდან როგორ გააშუქებს, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ თუ გახსოვთ მაია სასანდუს უბრალოდ საპარლამენტო არჩევნები რო იყო მოლდოვაში, იმედის გადამღები ჯგუფი არ შეუშვეს და ცოტა ხნის წინ იყო ნინო ჟიჟილაშვილი წასული ვარშავაში, ეს ცნობილი სტატუსია, მაგიტო ვახსენებ. სადაც კითხეს რომ ამ ფორმით ხარ იყო აფილირებული მთავრობასთან ან მის პროპაგანდასთან, რომ და პასუხი იყო არა და მაგიტო შეუშვეს. ასე რომ ძალიან რთული იქნება მათთვის უკვე ევროპის იმედელო კოლეგებო, Big Brother is watching you bitches. კი, ხოთროს იმედი რო გაითიშა, ეგ გამახსენდა ახლა 45 წუთით გაითიშა და ამაზე ამზემ გამოანათა. რაღაც მომჟო დაცხა გახსოვს გუშინ, კაი ამედი რო იყო, აი ეგ იყო. მაგდენი არ მახსოვს ამიც აღარ მიმიქცევი ყურადღება, მაგრამ ყველა ნებისმიერ წესიერ ქვეყანაში, როცა მედია გაურკვეველი მიზეზით ითიშება, ამაზე რა თქმა უნდა რეაგირება უნდა იყოს, მაგრამ არ ვიცი ეს რამდენად ადეკვატურია, როცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ერევა ამაში და განგაშტეხს, მაშინ როცა მედიაში გაცილებით დიდი პრობლემები გვაქვს ხოლმე, ჟურნალისტებს ცემენ, სახეს ახევენ, არ ვიცი, ძვლებში არიან დამტვროვლები და მაშინ არავის არ აინტერესებს და 45 წუთით თუ გაითიშა ტელეკომპანია იმედი, გაურკვეველი მიზეზით, ამის გამო ქვეყანა რა თქმა უნდა შეიძრას. ანუ რუსეთიდან აგენტები თუ შემოდიან ქვეყანაში სუსი ამ დროს რას აკეთებს, არ ვიცი, მაგრამ იმედი 45 წუთით გაითიშა. ხო, მან უცნაური კი არა, აი რაღაცნაირია, იცი მეწოდება ეგ ხალხი ეს იმედზე მეც მუშაობს მეც მეწოდება, იმიტომ რომ ყველა ქმნიან, იმიტომ რომ ორი მიზეზით რა, ერთი თვითონაც არ შეიძლება ვერც ხვდებიან, იმიტომ რომ დიდი ინტელექტით უმეტესობა არ გამოირჩევა, მაგრამ ეს რეჟიმი ხო დამთავრდება, ანუ საწავრა ხო დამთავრდება და მე რა გეშველებათ ხალხო. ანუ ევროპაში კი ვერ გაიქცევით, რუსეთში კიდათ რო წახვიდეთ, თუ აი რასაპირებთ, ეგ ერთი და მეორე. იცი რატომ ეცოდებიან, მაგას კიდე ორი ცალკე მიზეზი აქვს, ერთი რომ ივანიშვილმა ეს ადამიანები, ჩემო მეგობარმა თქვა კეთი წუწბერიძემ და მის ტყავს ვიმეორებ, ეს ადამიანები შესვა წამალზე, ფაქტობრივად როგორც აი გინ წამალზე მიაჩვიე ადამიანი და გინ ფულზე, ასე როცა ფულზე ხარ დამოკიდებული იმდენად, რომ ამის გამო აი ყველაფერს რო გაწირა, ყველაფერს რო გააკეთებ, აი ეგ გჭირთ დღეს და მეორე კატეგორია კიდე იმედზე, ვინც ძალიან მეწოდება ასევე, მაგრამ თან დაქციენთ, რა თქმა უნდა, ადამიანები, რომლებსაც აშუქებინებენ სხვადასხვა უცნაურ პროპაგანდისტულ ნარატივებს, რომ მაგალითად შეიძლება ევროპა იყოს ბნელი, რომ მაგალითად შეიძლება ქალს ქალი ქვია, კაცს კაცი და ქვიართა მეღუპავს საზოგადოებას და ასე შემდეგ და ამ ადამიანებს ალაპარაკებენ, ამ ყველაფერს ალაპარაკებენ იმ ადამიანებს, რომლებიც თავად წარმოადგენენ ქვიართებს, ანუ დაქცინიან მაგ დროს ესე მგონია, სხვა ხსნა არ მაქვს, იმიტომ რომ სხვა ვიღაცაც იპოვე რომ ამაზე ალაპარაკო რა, მაგრამ არა, იმან უნდა ილაპარაკოს. და მე რა დავწავიდნენ და გახდნენ გეიმერები და შმეიმერები. გეიმერები. თეონერ ლეჟავას მოკითხვა. ძალიან კარგი იყო. ერთი კვირა ჩემი დღე რო თენდება მიხარია მაგის გამო რომ ჩავთვე ვიდეო და ვნახო. ძალიან კარგი იყო. ასა.
ხოთშორის იმედის ერთ-ერთი საყვარელი რესპონდენტის ახალი ამბავი გავიგე რამდენიმე დღის წინ ნუცა ბუზალაძეს ახალი ბრენდი გაუკეთებია, ეს ჩააგენერირა ბიბლია. ხო ანუ ახალი წამოწყება არის და მაგარია, მაგრამ მაგან ძალიან დამშოკავ. ხოთშორის იცი რა სუნამო აქვს და ტანსაცმლის ხაზი გაკეთება უნდა და ეგეც იმედიდან გავიგე. უყურე თქვა თაკომ რისერჩინგი გააკეთა და ძალიან მეწოდება, მე მაგაში ვერ შევუერთდი. ხო ხოთშორის ის ტანსაცმლის ხაზი ეთყობა ჯერ არ გამოსულა და სუნამო ვნახე fire ესე ქვია და ეხლა უკვე იქნება სამაჯური მართლა არ ვიცი როგორ თვითონ თქვა რომ რაღაც ლოცვანი არისო შიგნით წერია რაღაცა ერთადერთი პადრუგა ყავს ამ საინფლუენსერეთში, ოღონდ გოგოსაც ცოტა გამომწერი ყავს და რაღაც ვიდეო ვნახე ამ unboxing-ს აკეთებს ამ სამაჯურის და ამ სამაჯურს ცალ მხარეს აქვს ჯვარი და მეორე მხარეს აქვს რაღაცა პატარა ესეთი ოთხკუთხედი, რომელშიც ის გოგო იძახის, რომ ბიბლია არისო შიგნითო ჩადებულიო მინი ვერსიაო. ის გოგო იძახის რომ თვითონ თქვა ნუცა სად ვუყურებ ახლა არ ვიცი დაბლოკილი მყავს. მე ვუყურე და თვითონ თქვა რომ აქეთო ესე ვქენითო და აი წაღერო ვლაპარაკობთ აქეთ ვინ დგას იქით ნუცაც ხო ვახსენე რა და მე ხო იცი რომ გოიმებს ხდები მოწყვლადი. აი სიგოიმეს რომ ხედავ ხდები მოწყვლადი და ეს გოგო არის ხალხო, აი ეს რა თქმა უნდა ჩემი აზრია, მაგრამ ჯერ ხო თავიდან ბოლომდე რუსული ესტრადაა. აი რუსული ესტრადა და რაღაცნაირი, აი როგორ ახსნა არ ვიცი ეს ყველაფერი რაც მას არ ვიცი ძალიან მიჭერს. მოშეთ აქ იცით რა მახსენდება რომ სცენაზე იყო ბათუმში და სამი ადამიანი აპროტესტებდა მისი ყოფნას რა და იმას სცენიდან დაუწყო საქმეების გარჩევ რომ წადი მიაღწია იმდეს რამდესაც მე მივაღწია და რაღაცები ხო და ანუ ამაზე ეს ხომ ეტყოლებს ადამიანის ემოციური ინტელექტზე და ჩემი საყვარელი სიტყვა რომ გამოვიყენოთ გოიმობაზე და ამ გოგოზე დიდი გოიმი თავისი რუსულ ესტრადიან ყველაფრიანად, ანუ არ ვიცი, მეტი არ მახსენდება და რა ჩაგენე და ეგ ხო თან ანუ რა ბიბლია არის ჩაგენერირებული რა სამაჯურში, აი რა ხდება? ვარსკვლავ ზოგადად რაღაც პრინც როკეტებან მგონია რაღაც ფენსი ისეთი უნდა იყოს და ეს თემატიკა იყო ამოვარდნილი, მაგრამ ალბათ კიდე სხვა რაღაცებიც ექნება და დავუვდით. ხო, ბიბლიის ადგილი არის 60 კუთხესთან და ნუ ყველგან პრინციპში, მაგრამ სამაჯურში და წინდებში და საცურებში ნამდვილად არა. მე გოიმი რო იქნება გოიმი ხარა. ძალიან დავიხარჯეთ უკვე მე მგონი გადავიდეთ შემდეგ ამდენ დროს არ იმსახურებს ნუცა და ბოლოს სანამ სტუმარზე გადავალთ, მინდა რომ გაგახსენოთ ერთი ფაქტი. პატიმროზე ვლაპარაკობთ ამდენი ხანი და თავში უნდა გვეთქვა, მაგრამ ახლა ვიტყვით, აი ბოლო აქციების ხარჯზე თუ აქამდე ყვავდა 40-ზე ცოტათი მეტი პოლიტპატიმარი, ხოლმე შეპერიცხი, ახლა ყვავს 120-მდე და მათ შორის რეჟიმი არჩევს ამ ქვეყნის გამორჩეულად ღირსეულ და ამ ქვეყნისთვის ღვაწლმოსილ ადამიანებსაც. ბატონ გოგიზე ჩვენ რომ არ ვილაპარაკოთ, მოდი სტუმარმა ილაპარაკოს და ჩვენ აღარ გავწეულთ ეს პროცესი და გადავიდეთ სტუმარზე, რომელიც არის ძალიან საინტერესო. მოვიხოდოთ. მოვიხოდოთ და ჩვენი სტუმარი არის მეგობრებო, ექიმი, რეპროდუქტოლოგი, ინფლუენსერი და კარგი მოქალაქე, ეკა კვერკვადია. გამარჯობა. მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად და ჩემი აზრით საინტერესო და ისეთი შემეცნებითი პოდკასტი გამოვა დღეს, როგორც შენი ვიდეოები ხოლმე, იმიტომ რომ მე მგონი ბევრი ქალისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გააკეთე, პირადად ჩემი გამოცდილებითაც გეუბნები და კიდე ჩემი მეგობრების, რომლებიც მოყვებიან და კაცებისთვისაც ვისაც ინფორმაციას აწვდი, რაც არ ვიცით და უნდა ვიცოდეთ. კი, და ვის მიმღებლობა აქვს ამ ყველაფრის მიმართ და რაღაც უცნაურად არ რეაგირებს, მოდი უცნაურად დავარქვათ მაგ ყველაფერს, რაც აკეთებენ. ხო, ანუ ძალიან კარგი ტანდემი შედგა ახლა ლევან და თაკო, იმიტომ რომ რეალურად სქესობრივი განათლება არის ორივე სქესისთვის, ანუ ერთმანეთს რომ ვიზრუნოთ, კვლავ გვაჩვენა რომ როგორც ქალებს ჭირდება, ასევე კაცებს და თუ კაცებმა არ ვიცით ქალების შესახებ პირიქით და პირველ რიგში საკუთარი სხეულის შესახებ, ვერ ვისწავლით საკუთარი თავის ზრუნვას და სიყვარულს და ვერ ვიზრუნებთ სხვებს. ეკა, სანამ სხვა თემებზე გადავალთ, ახლა ბოლოს ვსაუბრობდით გოგიზე, ბატონ გიორგიზე, რომელიც არის შენი სიმავრი და მამამთილის უმეტება. ანუ მეც ვერ ვიმახსოვრებ, ანუ ქმრის მამამთილი ხო და მინდა რომ გკითხოთ, იმიტომ რომ თქვენი ოჯახი რაღაცნაირად რეპრესირებულია შეიძლება ითქვას ამ რეჟიმის პირობებში, ჯერ თავიდან გარკვეული პერიოდი შენი მეუღლე დააკავეს, ახლა მამამთილი დააკავეს, მაინტერესებს რა ხდება, როგორ არის თვითონ გოგი და თქვენ როგორ ხართ ემოციურად? კარგად ვართ.
თუმცა მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი შეურაცხყოფა არის, როცა მამას ფაქტობრივად გიკავებენ მოხუცა, ანუ არ ვიცი. ანუ ესა თან რისი გულისთვის თან იმ არგუმენტებით რა არგუმენტებით არ ვიცი რა არგუმენტები ქონდათ სიმართლე რომ გითხრათ მაგრამ რაღაც იქ იყო იმ ადგილას და ეს უკვე საკმარისი იყო იმისთვის რომ ქვეყანა გადაეტრიალებინა წელიწადში კადრებშიც ავიც არაფერს არ შავს დგას და მე პატარო იხრჩობა ბურწულად და მიათრევს ეხმარება რეანიმაციაში საწყალ პალატას. შენ ეს რა იყო მიზეზი რატომ გამოუშვეს? იმიტომ რომ მსგავსი მოტივით დაკავებული ადამიანები ვიცით რომ შემწყნარებელი არ არის ხო ეს თვითონ კობახიძეს აცხადება ნულოვანი თანაგრძნობა გამოჩნია მაგ ადამიანების მიმართ. აი ბატონი გიორგის შემთხვევაში ამოხდა შენი აზრით. ანუ რა სოლიდარობის შეეშინდათ შენი აზრით? კი, მე მგონია რომ სოლიდარობის შეეშინდათ, იმიტომ რომ ანუ თან ისეთი ადამიანი არის რომ მართლა მთელი საქართველოს უნდა ყოფილიყო მის სოლიდარული, იმიტომ რომ მართლა ადამიანი მთელი ახალგაზრდობა ეხა ჩვენს ასაკში დადიოდა, რამდენიმე თვე რჩებოდა სხვადასხვა საქართველოს ქალაქებში, აი მაგალითად ცემში და ანუ 3 თვე უფასოდ სინჯობდა ბავშვებს, მათ შორის თემური მიქელაძესთან ერთად, რომელიც არის ახლა კალოძის შტაბის წევრი და ძალიან კარგი ექიმი, მაგრამ მოქალაქეზე რა გითხრა. ჩემი გოგი არის ძალიან ესეთი ექიმი, ანუ ბავშვთა გულის, ანუ კარდიორევმატოლოგია და მაგის უამრავი პაციენტი ვიცნობ კიდეც რამდენიმეს, რომელიც ძალიან საყვარლები არიან და ანუ მაგ შემთხვევაში პედიატრის და ზოგადად კარდიოლოგის ჩართულა მნიშვნელოვანია, რომ ამ ბავშვებს ძალიან ხშირ მძიმე პაციენტი თუ არის, აქვს თანდაყოლი რაღაცა გულის დაავადებები და ანუ მთელი ცხოვრება სულ რაღაცა ურეკავს და სულ ჩართულია მათთან ერთად, ანუ რავი, კაპიკი არ გამოურთმევია, როგორც იტყვიან ხოლმე, ძალიან ბევრისთვის და ხო, ან მართლა უყვარს თავის საქმე და ну, რა თქმა უნდა, ნერვების მომშრალი არის ის ფაქტი, რომ კი, გიორგი მართლა ვთვლი რა დაიმსახურა ეს და ექიმების სოლიდარობა ამაში ძალიან დაგვეხმარა, ვიდრე ვიღაცებს როგორიათ ვიღაცების ზარები, იმიტომ რომ მაინც ამართლებს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ექიმების ელიტური პროფესიის ძალიან დიდი ნაწილი არის შუაშისტი. სამწუხაროდ, იმიტომ რომ საბჭოთა სკოლამ ესე გაზარდა ისინი. ეხლა გადავიდეთ მთავარზე, ეს არის კითხვები, 10 კითხვა არის. შენ შეგიძლია მათიდან 2 აიცილო და არეჯექტო, მოგეწონება ან არ იქნება საინტერესო ან ასე შემდეგ და შევეცადეთ რომ სხვადასხვანაირი ყოფილიყოს, ოღონდ 5-მე დავწერე, 5 ლავამე და შეიძლება რაღაცებში დაემთხვეს. არ ვიცი, იმან რა დაწერა და ასევე იმან არ ვიცი, იმან რა დავწერა. თუ ორს არ დაარეჯექტებ, ბოლო 2 შეიძლება ავტომატურად, უბრალოდ აუცილებლად ავტომატურად გამორიცხება. ყველას უნდა უპასუხოთ. 800 უნდა უპასუხოთ. მგონი ერთი თამაში ხო? ერთი თამაშიც არის კი. ხო, რაღაც ვიდეოები ვნახეთ თქვენს TikTok-ზე. შეგიძლია დაიწყო შენ თვითონ ამოიღე რომ ჩვენ არ ჩავერივით. ჯერ ვიღებ, ვკითხულობ, თუ საზოგადოებას ვაცნო. ხმა მაღლა წაიკითხე და ჩემი სახის რეაქციით ვიმსჯავროთ. ოკეი, ეს საინტერესოა. ხარ გამოვიცნო რომელმა დაწერათ ეს კითხვა. ქართული ოცნება რომ დაავადება იყოს, რომელი იქნებოდა და რატომ შენ დაწერე? რატო ჩემი ძალიან ისეთი კითხვა არის დახვეწილი, თან პოლიტიკური, თან ჟურნალისტური და რაღაცა ჩემთან კორელაცია გააკეთა ჩემს თემაში შემოხვედმე. ოკეი. კაი. ქართული ოცნება რომ დაავადება იყოს, რომელი იქნებოდა და რატომ? ალბათ ჰემოროიდული კვანძები. მოსილი. ანუ ხომაბეთ ეს ყველა ვისაც აქვს ეს დაავადება, მართლა ძალიან მწარია, მძიმეა. ოპერაციის მერე ძალიან მძიმე რეაბილიტაციური პერიოდი აქვს და ნუ უკავშირდება შეკრულებას, რომელიც ასე მთელი ცხოვრება აქვს ქრონიკულად. ძალიან კაი შედარება. აუ ერთი რაღაც ის და ორიგინალურიც. ორიგინალურიც ხო. მე ქლამიდია და რაღაცებს კითხავდი და დამეწერე. ვენერიული დაავადება ხო. აქვე დადე. ხო. მოკლედ რაღაცნაირად სტიგმატიზირებას მოვერიდა. აი, ეგ უნდა მეთქვა ახლა, რომ რაღაცნაირად მინდოდა დამეწერა კლიმაქსზე ერთი შეკითხვა, უნდა კაცების შემთხვევაში და ისიც კონცეფტთან უნდა ყოფილიყო დაკავშირებული, არ ვიცოდი რომ ასე რქო, მაგრამ არ დავწერე, იმიტომ რომ რაღაც სტიგმატიზება ხდება ამ დაავადების რა და ხშირად შეუწყობის ნიშნით იყარება, აი როგორც ნერვოს. ხალებსაც ესენია და კაცებსაც ასაკში შედიან და და მაგიტომ მოვერიდე და აი ეგეთი დაავადებები არსებობს, რომელიც სტიგმის გარშემოა.
კი. სექსისტური სტიგმის ამას გულისხმობ. კი, რა თქმა უნდა. ნუ პირველ რიგში ძალიან კარგი რაღაც ახსენე ვენერულებს რო წახვედი, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა ჩემს პრაქტიკაში რაც არის, ლევან შენ გითხარი რატომ არის რომ როცა კაცმა პარტნიორმაც უნდა იმკურნალოს და ჩემთან მოდის ხალი და კაცმა ავტომატურად უნდა იმკურნალოს, რაღაც არ ეჯექტებენ ხოლმე, ნუ არ სამბობენ ხოლმე. ანუ საერთოდ ეუბნებიან რომ აი მე რატო უნდა ვიმკურნალო თუ არ მაწუხებს თუ არ მაწუხებს არაფერი, როცა სადღაც 40-70% შემთხვევებში არავის არაფერი არ აწუხებს, რაღაც ქლამიდია, გონორია, ანუ საშინელი დაავადებებია და ამ დროს და პლუს ან ამბობა რომ აი მე დავიტესტე და სუფთა ვარ. და ანუ ერთ-ერთმა მოკლედ პაციენტმა მომცა უფლება რომ მისმა ყოფილმა როგორი კომენტარი გააკეთა ამაზე, ეს გავაზიარო პირდაპირ ეთერში და შემიძლია გავაზიარო. მან თქვა თავის დაუცველი სექსის შემდეგ, რომ მე ვერაფერს ვერ გადაგდებ, იმიტომ რომ ჩემი სპერმა ნაკურთხია წმინდა გიორგის ბარძიმით. ანუ ტექსტი მაქვს ნანახი, ანუ საოცრება არ ვიცი შეფასება არის, ოღონდ მართლა შეეროტა ამოტამია სამისი, ანუ შეიძლება ხა ვიღაცა რაღაც შაურწყაფად მიიღოს, მაგრამ რელიგიურ შაურწყაფად ეს არ მიიღოთ მართლა ანუ ეს ადამიანი ესე ამბობდა თან თურმე მე აღმოჩნდა რომ ანუ სულ ესე ეუბნებოდა და ნუ ეს გოგო გადაირია რომ აი რას ქვია წავიდა მოვიდა გამოვიკულიათ აღმოჩნდა უამრავი ინფექციის მსხვერპლი და ნუ ის ეხა არის ყოფილი მაგრამ ნაკურთხი ინფექციების როგორც მივხვდი მე არ მაქვს მაგაზე კომენტარი ჩემს ნაწილზე გეტყვი რაც მითხარ რატო ხდება რომ მე ასე ვუყურებ მე ისტორიულად ვამოწმებ ჩემს რა ქვია მაგას ვენერიული სისტემა არ ქვია ხო სქესობრივი გზით გადამდები დაავადებებზე მუდმივად ვაკონტროლებ რაც სახელმწიფოსგანაც ხელმისაწვდომია და შეგიძლია რომ მარტივად შემოწმო რაღაც ნაწილი კი ბჰეპატიტი ცჰეპატიტი პროგრამაში ხო და ეს მგონია რომ მნიშვნელოვანია პირველ რიგში კაცებისთვისაც ალბათ მაგრამ ნუ რა ვიცი მე კაც გამოსაგებთან ახლა ვლაპარაკობ და მგონია რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ შენ თუ რამე დაგემართა სხვის უპასუხისმგებლობა შენ ეს უპასუხისმგებლობა არ უნდა გამოიჩინო და პირადი პასუხისმგებლობის ნაწილი არა მარტო საკუთარ თავთან ვიღაცასთან ვისთანაც სექსი გავს ხო თუ თუ აქტიური ცხოვრებით ცხოვრობს სქესობრივ ნაწილში მგონია რომ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. კი ან ასე ზრუნავს სულ ერთჯერადი იყოს რა მნიშვნელობა. კი რა თქმა უნდა ანუ ნებისმიერ რაღაც შეიძლება მოხდეს ეგეთ დროს და რა ვიცი სულ ანუ გარდა მაგისა ანუ ზოგი საერთოდ იმეშვება ხოლმე ან ზოგი იტყუება რომ ვიმკურნალე და არ მკურნალობს და მე მოდის ეს პაციენტი. ეგ საერთოდ დანაშაულია ხო დაგიჭირე მაგისგან. მართლა დანაშაული არის აი როგორც აივის ასევე სხვა სხვისი ჯანმრთელობის დაავადებების გადადება. ცალკე ნაწილია. აღარ პოლიციის საიტზე თუ შევალთ, დარეპორტებული ეგეთ დანაშაულები არ არის, არც გონორიაზე, არც ქლამიდიას და ამ შემდეგ, მაგრამ ნუ ზერთად აივზე არის ხოლმე, როცა დაუმტკიცა, რომ მან ნამდვილად გადასდა. ეგეთი მაგალითები არის? კი, არის, კი. ჩვენთან მგონი სტატისტიკა გაიზარდა ბოლო აწარმოებენ ჩვენთან სტატისტიკას? კი, აწარმოებენ უბრალოდ მაგ სტატისტიკაზე მსჯელობდნენ მოკლედ ეპიდემიოლოგები და ამბობენ, რომ რეალურ სტატისტიკა კი არ გაიზარდა, ანუ დიაგნოსტიკა გაიზარდა, ანუ გამოვლინება, ანუ რაღაც ცნობიერება გაიზარდა რეალურად. არ მჯერა მაგის, იმიტომ რომ საქართველოში ბოლო წლებში, აი უკრაინის ომის შემდეგ, რუსების და უკრაინელების შემოდინება მოხდა მასობრივად და ეს ორი ქვეყანა არის მსოფლიო მასშტაბით ყველაზე მსხვილი რაოდენობა. კი, რუსეთი და აფრიკა არის პირველად უკრაინაც მოყვება, მერე აი ეს ხა ну დაუცველი და რუსეთს სხვა შორის ისიც არის ხო იცით ეგეთი საიტია სადაც ეუბნებიან ადამიანებს ვისაც აივი აქვს რომ არ უნდა იმკურნალონ ეს ადამიანები წყვეტენ მკურნალობას და მერე იხოცებიან ანუ ეგეთი როგორც ანტივაქსერული პროპაგანდა არის ეს არის რუსები ძალიან ცუდ რაღაცას ვიძახი არა ჰუმორს და მოდი არ ვიტყვი მაგრამ რუსების თვითგანადგურების პოლიტიკა მომწონს ზოგადად თამაში ამოვიდა როგორ მიხარი იცი სპაი? არა დაგიხსნი მოკლედ სპაი არის თამაში რომელსაც ქართულად ქვია ჯაშუში და ჩვენს ამს მოგვივა სხვა ქარდები ორს მოვა ერთი და იგივე ერთს მოვა სპაი ოკეი მაფიოზი იქნება ბჭყალებში რომ ვთქვათ ამ ცუდი ტიპი და იმ ორს ექნება ერთი და იგივე ლოკაცია ან ფილმიდან ან რაიმე გეოგრაფიული წერტილი და კითხვებს დავუსვათ ერთმანეთს 2 წუთის მანძილზე მაგალითად ამომივიდა ცირკი და შენ მეკითხები ნამყოფი ხარ თუ არა და მე გეტყვი რომ პირობითად ნამყოფი ვარ მაგრამ უფრო ზოგადი ლოკაციები უნდა გამოვავლინოთ ჯაშუში იმ ჯაშუშმა ისეთი კითხვები უნდა დასვას რომ არ დაიწვას ამ 2 წუთის მანძილზე ჩვენ დავწვით ჯაშუში წააგებს და თუ ჯაშუშმა გამოიცნო ლოკაცია მოიგებს მაგრამ თუ ტყუილად თქვა დაიწვება
კაშკა. ოღონდ აქ შენ უკეთესი მდგომარეობაში ხარ, მე მგონი, იმიტომ რომ მე რო თქვა რომ აქ ნამყოფია რომ იმან შეიძლება იცოდეს და შენზე შეიძლება არ ვიცოდეთ, ხო სწორია? ხო. აჰა. ნამდვილად შენ ხარ უკეთეს ჩვენ მდგომარეობაში. ისეთი მასპინძლები ვართ. ლევან, მან ნამყოფი ხარ? არა. ანუ შენთვის ეგ ადგილი პოპულარულ ადგილთან ასოცირდება? არა. მაგ ადგილას მათი შეგეშინდა? მაგ ადგილას მათი შემეშინდა? არა. მათ ნამყოფი ხარ? არა. და შენ? არა. მე შენ იკითხე თუ შეგეშინდა მაგ ადგილას მაგათიო და ნამყოფია? რო შეშინებოდ. არა. მე ვიცი ვინც არის. შენ ხარ ხო? შენ გასახელებთ. მართლა? შენ ხარ სპაი? არა, მე ვარ. მართლა? რანაირად? არ ვიცი. ჯუნგლები არა მეგეთი იყო? ჯუნგლები იყო. ხო, ეგ მივხვდი. ახლა ეგ რაღაც ჩვენთან ახლოს არის? არა. მიდი. ცივია თუ ცხელი? ცივი. შენ ცი რა მითხარი? ღრმა არის თუ? რამე სპორტთან ასოცირდება ეგ ადგილი? არა. სველია თაკო თუ მშრალი? კი. ეგ არის ფაი. კაი ხა მე ვარ. ყველა მაფიოზი არის მეგობრა. ტბა იყო. თაკო ნამყოფი ხარ მანდ? არა. და შენ ხარ ნამყოფი? სამწუხაროდ არა. შენთვის ეგ ადგილი რეალურია? არა. მაგრამ გაიჩნია ხა ვიღაც თუ შეიძლება იყოს. გინდა რომ იყოს რეალური? მე არა მაგრამ ჩემს მეგობრებს შენ თუ სპაი არ ხარ და ახლა ეს თქვი. აქ დავამთავრებთ ინტერვიუს. მაფიოზებაში არ გამოდოთ ჩემო მეგობრები. თვითმფრინავის წახვიდოდი? არა. მარტივად უნდა გეპასუხა თაკოას ფაი. თაკოას ფაი. კი. ჰოგვარტსი. რაუდენი ფიქრა. ეკა, მადლობა სტუმრობისთვის ნახვამდის არა. მასეთ რაღაცას ისე უთხრა. პატარჰედები, ახლა პატარჰედები ან ფოლოუს გამიკეთებენ თქვენ გამ. აი მაგაზე მოხდი რომ რაღაც მანდიყო, იმიტომ რომ გადი აქედან. სამივემ გავცეთ პასუხი. ეს ისევ ლევენის დაწერილია. რომელი ჰორმონია ყველაზე დრამატული? არა. შენი? I'm just a girl. კაი, რომელია ყველაზე დრამატული? ჯერ შენ გითხარი. ყველაზე დრამატული არის ალბათ ტესტოსტერონი. რატო? კი. რავი. ანუ ტესტოსტერონი ქალებს გვაქვს უფრო 10 ჯერ უფრო ნაკლები ვიდრე კაცებს. კაცებს დილიდან აქვთ ხოძე და ყველაზე მომატებული და დილიდან ხართ ენერგიაზე. ჩვენ ტესტოსტერონი გვაქვს მაღალი მენსტრუაციის დროს და მაგიტომ მაგ დროს სუნთქვაც კი გვაღიზიანებს ყველან. მაგ დროს თქვენ სწავლით ვიქცა. აპატეთ რომ ტაბუირებას ვახდენ ტესტოსტერონის. ძალიან კარგი ჰორმონია რეალურად, ანუ ლიბიდოსაც განსაზღვრავს, სექსის სურვილს. მაგრამ ხო, ეს ცოტა რადიკალ ფემინისტურად რო უპასუხა ტესტოსტერონი, იმიტომ რომ რა ვიცი. ამების მომწყობია. ეგ არ ვიცი, მაგრამ აი მართლა კაცებზე დრამა არაფერი არ არის, 37 რო აქვს სიცხე. აი, დრამატული არის ინსულინი მაგალითად. მე ჩემმა შეყვარებულმა ყოფილმა ამეხსნა ეგრე სიყვარული ექიმი იყო და მე შენ ოქსიტოცინიო და მეთქი რა. ანუ ვერ გავიგე ცოტა. ხა, ჩემი ყოფილებიც ექიმები არიან ზოგადად. მაგიტომ ცოტა ხო კატაც ექიმია პრინციპში. სხვა დრო არ გვაქვს, რომ სხვებს შევხვდეთ, სხვა სფეროდა. ნუ მანიპოვა სადღაც დრო და შემხვდა, ოდესღაც. მაგრამ დრამატული ჰორმონი არის სიყვარული, ხო, ესე მგონია. სად გაიცანი? ჩვენი ყოფილი. მე არ ვარ აქ სტუმარი. ეს ჩემი პოდკასტია. ჩემი პოდკასტია და არ გიყვარს. აქ კითხობს მე ვსვამ. ჯანდაბა. რა უფრო რთულია, ქალის ოვულაცია თუ მამაკაცის ემოციური სიმწიფე? ესა შენ დაწერე. სექსისტები ხართ? და პოკიტო. ანუ ეხლა არის დრო
ხშირად ხო არ ხდება ესე? ხო, ეხა კაცებმა რომ ჩემმა გამწერება რომ დამემშროა. ხო, და თან რო აუხსნათ, რომ ეს პირველი, ანუ შედარება იმისთვის არის რთული პროცესია იდეაში და კაი, მე დიპლომატიურად უპასუხებ ამას, მართლა გულწრფელად. ანუ რეალურად თუ განათლებას მივაწვევით და ქალები და კაცები ერთმანეთს შევისწავლით და გვექნება ერთმანეთს დახმარების სურვილი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რთული აღარაფერი აღარ იქნება, იმიტომ რომ ემოციური სიმწიფეს მივაღწევთ. და ხო, მე კაცების დამცირება არ მიყვარს, პირიქით თანასწორობის მომხრე ვარ. რა თქმა უნდა. ხო, ხუმრობით ახლა. ხო, ეს მესმის. მაგრამ რეალურად კაცებიც მინახავს დაბულინგებული მათ პარტნიორების მიერ, მაგალითად პენისის ზომაზე რო დასწინიან. თუ ღალატი უნდა ადამიანს ნებისმიერ ორიენტაციის ადამიანი უღალატებს თუ არ ლაპარაკობენ, ანუ ღალატი ჩემი აზრით ძალიან სხვაგან იწყება, სანამ აქამდე მივა. ამიტომ ჯანსაღი კომუნიკაციის და ზუსტად ემოციურ სიმწიფეს რომ მივაღწევთ, მე შევძლებთ დავშორდეთ ადამიანს. და ეს ემოციური სიმწიფე ქალებსაც და კაცებსაც ერთნაირად ეხებათ. კი, რა თქმა უნდა. რაღაც კაცებთან დაკავშირებით უფრო სიმწიფე არ შეიძლება, უფრო გამჟღავნება. კაცებთან დაკავშირებით ხო, ასოცირდება რომ თითქოს ემოციას თუ გამხატავს კაცი. გავწევთ რა გარემოში იზრდებენ ეგ კაცები, როცა განუაბურებელი უნებიან რომ ხარ, ეს ემოციები არ უნდა სტერეოტიპი მაგასთან არის რკინა დაკავშირებული. უნდა იყო და ქვა და არ უნდა იტირო და ასე შემდეგ. თან ასოცირდება. ჩემთვის პირიქით ძალიან სექსუალურია კაცი, რომელიც თავის ემოციებზე საუბრობს. ანუ ჩვენი მწერლები, პოეტები თუ დავაკვირდებით ქართველი ვაჟებშაველა, ეხა ბოლო დროს ჩვენი ყველაზე ერთგული აქტივისტების ერთგული პოეტი ხო, ბესიკიც, ანუ იმდენად ექსპრესიული არის მის ეს ექსპრესიულობა ემოციების ძალიან მაღლა დგას და ძალიან მიმზიდველია და ძალიან ძლიერი მამაკაცია ჩემს თვალში პირადად და მაგიტომ რა ვიცი, თუ გვინდა ვიყოთ რკინა, თუ გვინდა ვიყოთ ემოციური, ერთი სტიგმაც მინდა რომ დავამსხვრეთ, ის არის რომ ძალიან ემოციური ხარ. ანუ რას ნიშნავს ეგ? ანუ ყველა ემოციურები ვართ, სხვადასხვანაირად განვიცდით ამ ემოციებს, სხვადასხვანაირად მართავთ და ემოციების გარეშე, რა ვიცი, რობოტები ვიქნებოდით. კი, ნამდვილად. უბრალოდ სხვადასხვანაირად გამოვხატავთ. ზოგი უფრო თუ არ გინდათ, არ გამოხატოთ, რავი. უბრალოდ ხავ შეკავებული ემოციაც რთულია, რომ მე შენ არ გაინადგურა თავი მაგით მუდმივად და მგონია რა ხა უნდა გამოხატოს ადღაც. ხო, ერთი კითხვაც მაქვს. აი, ამ გარემოში, როცა ასე ჩაგრავენ ქალებს და ყოველ მეორე დღეს ფაქტობრივად ყოველ მეორე კვირას გვესმის ფემიციდის შემთხვევები და ასე შემდეგ. აი, და თან შენ ხარ ფემინისტი. აი, ამ ყველაფერმა რაღაც დონეზე, რაღაც ეტაპზე მაინც ცხოვრების რამე პერიოდში სექსისტად გაქცია? ყოველდღე ცდილობს ალბათ ეგ მომენტი, რომ სექსისტად მაგციოს, იმიტომ რომ ძალიან რთულია, რომ ყოველდღე ხა ახალი კვლევა დაიდო მგონი გერმანული რა, რეალურად ქალები არიან დაუცველი საკუთარი მამებისგან, ქმრებისგან, შეყვარებულებისგან, ანუ დაიცა რომ მიდიხარ, რომ დაიფიქრე რომ ვიღაც ამან არ მომკლავს. ანუ სტატისტიკა ეგეთია სამწუხაროდ. თუმცა მე ინსტაგრამზე ვნახე ძალიან კაი პოსტი რა ჩვენი რაღაც მეშვიდე შვილთა შვილის ვიღაც შვილი ანუ რა გაიღვიძებს მის ირგვლივ იქნება თანასწორობა და მაგიტო მე ყოველდღე აი ზუსტად ახლა კაცები ხო ძალიან ბოროტად გვექცევიან და ყოველდღე გვიწევს გადაწყვეტილების მიღება რომ ჩვენ ბოროტები არ ვიყოთ ანუ სკოლაში თუ ვინმე გვაბულინგებ და ჩვენ ბულერები არ გავხდით და მგონია რომ ამერჩევენ ზოგადად ცხოვრების მანძილზე ყოველდღე ვაკეთებთ რა თქმა უნდა შეიძლება რაღაც მომენტში მეც ვიყო სექსისტი მაგრამ ჩემი მეგობრები რისთვის არიან რისთვის ვართ რომ ერთმანეთს ეგ უთხრათ და რაღაც დაუბალანსდეთ იმიტომ რომ რა თქმა უნდა ბრაზი შეიძლება გვახრჩობდეს რომ კაცმა მოკლა ქალი მაგრამ არ უნდა მივცეთ ანუ იმისთვის რომ ვიბრძოლოთ რომ მომავალში ქალები კაცებმა არ მოკლან და კაცებიც არ დაზარალდნენ მაგით და ქალებიც აქედანვე როცა ჩვენ ცოცხლები არ ვიქნებით ანუ სადღაც 700 წლის მერე იქ ვიღაცა ჩვენი შემდგომი ანუ ადამიანურობა და ჰუმანურობა ისე განვითარდეს რომ იყოს თანასწორობა და ეს არ მოხდეს და რა თქმა უნდა არც ქალმა მოკლას კაცი და არც კაცმა ქალი განსაკუთრებით ხო რაც სტატისტიკაც გვაქვს ამიტომ აი ეგ მაბრუნებს იქ რა ვფიქრობ რომ ანუ სიძულვას არ უნდა უკვე სიძულვით რა იმიტომ რომ ხანგრძლივ პერსპექტივაში ეგ წაგვაგებინებს ომს. ყველაზე უცნაური შევსაბამო ნივთი, რითიც რუსთაველზე მოგიწია მისვლა. ყველაზე უცნაური უფრო შენ გქონდა რაღაც ეგეთი ნივთები, რაღაც ძალიან გაპრანჭული დადიოდი ზარას ამბობდი დადიოდი რუსთაველზე. ხო, მეც ვარ რუსთაველზე აქციის აი ოდნავ თვალში თუ მოვიდოდ ეგრევე რო გიჭერდნენ. აი ხო იცი მაგ პერიოდში მეცვა მწვანე კურტკა რომელსაც ჩუქი თუ ურტყავს ანათებს. კი, ანუ ისე სპეციალური. შენ თუ არ გქონდა დაარეჯექტე.
კაი, დავარჯექთებ ამ კითხვას, მაგრამ ეგეთ უცნაურ, რა ვიცი, ერთად სამედიცინო რაღაცები მქონდა ხოლმე და ნუ აღჭურვილობით არათი არ დავდიოდი. მასტურბაცია, ჯანმრთელობა თუ მეუნეჩვა, ეს არ ვიცი რა მომდაწერეთ. სტიგმებზე მინდა ისევ მივიდეს და მაგიტო. ოკეი, მასტურბაცია ზოგადად ბავშვობიდან ხوار დავიწყოთ ამის განხილვა. საიდანაც კიდე. ბავშვობიდან ადამიანი მინდა რომ ქალებში მასტურბაციასაც შევეხოთ. კი, მასტურბაციაზე მარტივად რო ვისაუბროთ, არის ძალიან ნორმალური ადამიანის ცხოვრების ნაწილი. როგორც ხვირს ვიხოცავთ, ისევ მასტურბირებთ, მაგალითად, რაიმე სტრესული გადაცემაში, რომ გადიხარ, რაც ძალიან კაი პერფორმანსები ქონდა ხოლმე გადაცემაში, შეიძლება ადამიანმა იქამდე იმასტურბირო. შეიძლება გამოცდაზე გადიოდე, რომელიც არის ძალიან რთული და იქამდე იმასტურბირო, რომ სექსუალური დაძაბულობა მოიხსნა, იმიტომ რომ თავის ტვინში ეს ემოციების ცენტრები, მათ შორის ბრაზის და ამ შემდეგ იკვეთება სექსუალური აღგზნების ცენტრებთან. ისე რომ არავინ არ მოკლა. ხო, ანუ ხო, სექსუალური დაძაბულობა გარდა ამისა, ანუ სტატისტიკურად ადამიანები, ვინც განსაკუთრებით ქალები, ვინც თინეიჯერობის ასაკიდან მასტურბირებს საკუთარი თავის შეცნობით, ეროგენულ ზონებში შეცნობით არის დაკავებული, სტატისტიკურად თავის პარტნიორთან უფრო ხშირად აქვს ორგაზმი, ვიდრე იმათ, ვისაც რაღაც შექმნა ოჯახი და პირველი ღამე ქონდა ქორწინების შემდეგ. და ეგ მითია, რომ მასტურბაცია შემდეგ ორგაზმის პარტნიორთან ორგაზმის განცდაში ხელს გიშლის. ხო, მან უკვე გადავდივართ მასტურბაციაზე, როგორც პათოლოგიურ მასტურბაციაზე. თუ ინდას მასტურბირებ და უფრო მეტად ეგ პრობლემური გვაქვს ქალებში უფრო ნაკლებად არის, ეგ უფრო კაცებში, რომ ქალებში ძალიან სტიგმატიზებულია საერთოდ ეს მასტურბაციის თემა, ანუ არც იცის სოკმა რომ შეუძლიათ. არც იცის, ანუ ჩემი მეგობრები არსებობენ ეგეთი მეგობრები და მეც ვარ მათ შორის, ვისთანაც ქალებს უკვე მეთიათ იმაზე, რა ორგაზმი არ არსებობს. და ჩვენ ამას ვიგონებთ. ანუ არასდროს არ განუცდიეთ ორგაზმი. ხო, ან კაცებში თუ ან ქალებში თუ გადაიზარდა ეს იმგვარ ქცევაში, რომ არც სახლიდან გადიხარ, არც სამსახურში მიდიხარ, რაღაც ჩაიკეტე დეპრესიაში ჩავარდი, ეს უკვე პრობლემაა. მათ შორის თუ შენ მაგალითად პორნოს უარყოფით მხარ ის არის, რომ თუ ძალიან ბევრს უყურებ და დამოკიდებული გახდი და მარტო ის სექსუალური სტიმული გათავებინებს, ანუ აღწევ ორგაზმს, მერე შეიძლება პარტნიორთან ანუ გადმორთვა გიჭირდეს. მან ბევრი მიზეზია, ანუ მათ შორის ისიც, რომ პატრიარქალურ საზოგადოებებში, მაგალითად ტრადიციულ წყვილებში, სადაც არის ქალი და კაცი, მამაკაცები თავის შვილების დედას არ აკითხავს სექსუალურ პარტნიორად, აღიქვავს უბრალოდ გასანაკუთრებულად და მასთან ხო. იცი რა მაინტერესებს, აი თუ თუ შეიძლება რომ რაღაცა პრობლემა ჰქონდეს ადამიანს და თან პარალელურად არ ჰქონდეს აქტიური სექსუალური ცხოვრება და რაღაც მკურნალობის სახით დაენიშნოს მასტურბაცია. კი, როგორ არის შეიძლება. პირველ რიგში, ანუ მე ფსიქოლოგი არ ვარ უბრალოდ ამ კითხვაზე რომ კომპეტენტურად გიპასუხოთ ამ ფსიქოსექსოლოგი, თუმცა არიან ჩემი მეგობრები მაგ სფეროში, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში, ან ჩვენ შეგვიძლია აქ დავნიშნოთ, გაძირთად ქალებში თვითშეცნობა, მასტურბაცია, ვიბრატორის ყიდვა, ან როცა მოდიან მაგალითად და გეუბნებათ, ეხლა თქვენთან რომ მოვიდეს პაციენტი და გითხრათ, რომ აი რაღაც გავთხოვდი, ან შეყვარებული მყავს, ვერ განიცდი ორგაზმს და შენ ეკითხები, რომ შენ თვითონ განიცდი და ერთი ნაწილი გეტყვის, რომ კი, როგორ არა, ანუ აქვს ორგაზმი, ესე იგი არც რაღაც ჰორმონული დარღვევები არ აქვს, არც ფსიქოლოგიური და ასე შემდეგ. და თუ გავნება, რომ არ მიცდი, ამ შემთხვევაში პირდაპირ უწერ როგორც დანიშნულებას და ეხა შვედეთში დაემატა დანიშნულებაში დასვენება, შვებულებაში გასვლა ექიმების მიერ რომ დაისვენო და გადაიტვირთო, ისე არის აქაც, ან ვიბრატორს შეურჩევ, აი ბაჭია ვიბრატორია ყველაზე ხშირი ამ დროს ეს უწერთ ხოლმე. მაგას რო უწერთ, ანუ აუძან გამოიწერო აქ რა. სექსშოპებზე არის ქართულ სექსშოპებზე, ტემუზეც არის. ხო, უსაფრთხო. ამაზრეთი არა. ხო, ანუ ჩემ მეგობრებმა რომ გამოწერა რაღაცა ცოტა უცნაური ჩამოვიდა, ოღონდ ტემუზე არ გიტეთ. სამედიცინო სილიკონი უნდა იყოს და მაგიტო და ქალებში ან ძალიან მნიშვნელოვანია ეს თვითშესწავლას არ კიდე ათვალიერება და კიდე ანუ ქალები ერთ-ერთი გზა არის ის ორგაზმს აღწევთ, აღარ მე არ ვიცი, არ მიცდია, თუმცა არის მსოფლიოში ქალების ეს კატეგორია და ჩემი პაციენტებიც ფეხის ფეხზე გადაჯვარედინებით. ოღონდ ანუ ცხენზე როზიან და ორგაზმს განიცდიან ქალები ეგეთით არსებობს, მაგრამ ფეხის ფეხზე გადაჯვარედინებით. ანუ ეხა სექსის დროს როგორ უნდა გადააჯვარედინო ფეხი? ანუ არსებობს რაღაც პოზები კამასუტრაში, რაშიც შეგიძლია ეგრე და ეს ეხმარება? კი. ან დამატებით სტიმულატორია. ან თვითონ ეგრე აღწევს. ერთი კითხვა მაქვს. ჩემთვის მე არ ვერ ვცადე, იმიტომ რომ
ეგრევე ვერ ვიზო. ვაგინის მზად. ეგ საქართველოში რამდენად შესწავლილი ან რამდენად ხშირი არის, როცა პაციენტი მიმართავს ექიმს მაგ პრობლემით? შესწავლილი არ არის ესე სრულფასოვნად, მაგრამ ძალიან ხშირია. მან პრობლემა ის არის, რომ ყველა სხვადასხვა მიზეზის გამო აქვს ეს ვაგინიზმის პრობლემა. პირველ რიგში შენ კითხვაშას ვაკითხები ხოლმე და ექიმმა ვაკითხებით არის რა ხარ თუ არა ძალადობის მსხვერპლი წარსულში და არიან ამ რაღაც ნაწილი ვინც ძალადობის მსხვერპლი იყო და რა თქმა უნდა ეშინიათ მათ პენეტრაცია საერთოდ და იმეც სხვანაირად ეს ფსიქოემოციური დაავადება? ორი ტიპის ვაგინიზმი არსებობს ფსიქოემოციური ან ფსიქოგენური ვაგინიზმი FKD-ია საერთაშორისო სამედიცინო კოდებში და არის ინფექციით გამომწვეული ვაგინიზმი როცა ეს საშო იკუმშება იმიტომ რომ რაღაც ინფექციაა სერიოზული ძირითადად ფსიქოემოციურია ჩვენთან, ანუ ფსიქოლოგიურია, შფოთა, ვერ დუნდება და ამ შემდეგ და ყველა სჭირდება ძალიან ინდივიდუალური მიდგომა. ანუ იდეაში ამ დროს ექიმს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რაღაც. კი, სამწუხაროდ ჩვენთან მეგობრებო გააუქმეს სექსოლოგიის სამედიცინო რეზიდენტურა 1995 წელს და ყველა ვინც ყავს არიან ძალიან, ასე ვთქვათ, არ ვიცი რამდენი დააქვთ განახლებული ცოდნა მე პირადად, ამიტომ მაგ მხრივ მე პირადად გავიარე საერთაშორისო სექსოლოგთა ასოციაციის უნივერსიტეტი დამატებით ჩემს პროფესიასთან, რადგან ამ გინეკოლოგია რეპროდუქტოლოგიაში არის ორგაზმის დარღვევა, როცა რეალურად ჰორმონული დარღვევა აქვს და შეგიძლია დაეხმარო შენ ამით. ეს პატარა კონსტატაციაზე ვარ, თორემ მე ნამდვილად არ მჭირდება. თუმცა არიან ხოლო შემეცნების ნაწილში. ვისაც ორგაზმი არ აქვს. ენდომეტრიოზზე უნდა მეკითხა და ნამდვილად ვერ მექნება. ხო, რაღაცა ის პრობლემა, რომელზეც რატომღაც ხშირად მეფიქრება ხოლმე, ალბათ იმიტომ რომ ბევრი მეგობარი გოგო მყავს და გამიგია და რო გავიგე და წავიკითხე რაც იყო, დავისტრესე იმის გამო, რომ ეს დამატებითი პრობლემაც აქვს ქალებს ამდენ პრობლემასთან ერთად. და ჩემი პრობლემაა, როცა რამეს ვკითხულობ, მე ყველაფერი მგონია რომ მემჭირს და ეგეც და წავიკითხე რომ რაღაც გამოუგონებიათ წამალი სამკურნალო ენდომეტრიოზის მართალია? და რა არის ენდომეტრიოზი ესე ვთქვათ? ენდომეტრიოზი რეალურად ან რომ წარმოვიდგინოთ რომ რაღაც ტელეფონი არის საშვილოსნო, რეალურად საშვილოსნო თქვენი ეს რამხელა. ანუ აიწონით რამდენი გრამია, რა ვიცი, 20. დაახლოებით კი 40-50 გრამია. მაგრამ ზომაში გასდის ფუნქცია აქვს. კი, ანუ ამ ხელა დაახლოებით თალგამის ხელა და ნუ კუნთია. და შიგნით მეგონა საშვილოსნო უფრო შეიძლება ნანახი მქონდეს, ვიდრე თალგამი თალგამისად იყო. Downface. შემიცი. თალგამი გამოიწა, ხედა რომ იცი. ან გლოზერა შეჭრა თალგამი. მართლა მოწებნე, ძალიან საინტერესო. ან შემოწ. აბა ისტერიკაში. საშვილოსნო, მაგრამ არ აქვს ლოს ნანახი უფრო სწორად თალგამი. საშვილოსნო უფრო ვიდრე თალგამი. უფრო მეტად. ხო, ვანახოთ მეგობრებო, გამოგვიწონეთ თალგამის წარმოებლება და ესე მე ჯერ სპონსორი არ ყურე და მაინც თალგამი რო ისწავლეს და სპონსორი. საუკეთესო შემსაყვარელი თალგამი. და საშვილოსნოც. ყველაზე ლამაზი თალგამი გადაეცემა ყველაზე ლამაზი თალგამის წოდება ჩვენგან. ძაკაი. გასამბობდი სანამ თალგამს იტყოდი? საშვილოსნო არის პატარა თალგამის. მორჩა. აღარ კიმჩი რომ მზადდება დიდი თალგამებით, ეგ არა, ჩვენი ქართული ვარდისფერი. თალგამი რა არის ხო ბოლოკი, ანუ რაღაც ეგეთია, ხო? გინდა და კაი. ხო, და ჩვენო ეხა დავსურვებ. ჩვენო მაყურებლებო, თალგამი გამოგზავნეთ. ერთი დავსერიოზულად, და კი თალგამზე გავაპარაკებ. მე გავაჩერებ საერთოდ. მე მიყურე. ენდომეტრიოზი, რომელიც არის ქალებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მკინეული და კომფორტული და მკინეული გამოწვევა. კი, სამწუხაროდ წამალი არ გვაქვს ლევან. შენ კითხვაზე პასუხს გაგცემ, თუმცა კვლევები მიმდინარეობს, თუმცა ეს კვლევები რაც წამალს ეძებდა არ დააფინანსა და დააფინანსეს წარსულში ის კვლევა, რაც იკვლევდა იმას თუ რამდენად მიმზიდველი იყო ქალები ენდომეტრიოზით და პასუხი იყო, რომ კი, მიმზიდველები არიან ქალები ენდომეტრიოზით. ხო, ამიტომ ძირითადად ორსულობის დადგომასთან არის ეს დაკავშირებული. ზოგჯერ შეიძლება ხელი შეუშალოს, ზოგჯერ საერთოდ არ შეუშალოს, ზოგჯერ საერთოდ შეიძლება ვერ გზნობდნენ და ან ზოგჯერ ისეთი ტკივილები ჰქონდეთ, რაღაც გულის ინფარქტის დროს რო აქვს და რაღაც ვერ გამოდიოდნენ სახლიდან და უამრავი ოპერაციები თირკმელებში აქვთ ხოლმე გავრცელებული და იქ რაღაცა იღებენ ამ ოპერაციების სახით და მე კიდე იზრდება და ანუ საშინელებაა მოკლედ რა და უნდა გაგიმართოს. სტატისტიკა არსებობს რამე ქალში ერთს.
40% ქალების აქვს ენდომეტრიოზი, ან მე რამდენიერი გამოდის ყოველი 100-დან დაახლოებით მე არ ვიცი, მათემატიკა არის. დაგვიწერეთ 100-დან 40 ქალს, თუ 40% აქვს 100-დან 40 ქალს. კი. ან საკმაოდ ბევრი, ანუ სხვადასხვა ფორმით უბრალოდ ხა ვიღაცას უბრალოდ ყველასთვის შეიძლება ისეთი მსუბუქი აქვს, კი, ხო, რა არ იყოს. ადენომიოზის სახით მაგალითად თვითონ კუნთავანიშვის ენდომეტრიოზი, ან რაღაცა საკვარცხლზე პატარა ენდომეტრიოზული ცისტა. მაგრამ პრობლემა იცი რა არის, რომ ეს ქსოვილი მაგალითად სიტყვაზე ფილტვებში თუ არის, იქ ხო არ უნდა იყოს. საკვარცხლზე ხო არ უნდა იყოს და ორგანიზმი მას ჩვენი დამცველობითი იმუნური სისტემა პასუხობს ანთებით. ანუ სულ გაქანთება და მაგიტო აქვთ მე მუდმივი დაღლილობა, ნუ ტკივილს რო თავი გამონებოთ, მუდმივი რაღაცა შებერილობა და მუცელი აქვთ რაღაცა ორსული ქალები ძალიან გამომბერილი და ალბათ ჩანს მეგობრებს შეიძლება ეს სიმპტომი ან შენს მეგობრებს კონდეს. ფეხების ტკივილი ან ყველანაირი რაღაც მუდმივი ანთების ტკივილი და რა თქმა უნდა ზოგჯერ შეიძლება ამან საკვარცხლის მარაგზეც კი იმოქმედოს. ხო, რთული ამბავია თან იმედია განკურნება გვექნება. მე მგონი ეგეთ რთულ გამოწვევა და არ უნდა იყოს, ანუ რაღაცა ეგრე წარმოგიდგენ, რომ არ უნდა იყოს ამ რთული ანუ მანდ იცი გამოწვევა. რა არის პრობლემა სამწუხაროდ, ანუ ისე სექსისტი არ დამიძახოთ, უბრალოდ ფაქტია, რომ სადღაც 80-ან თუ 85 წლამდე ქალებს საერთოდ არ თავდნენ მაგალითად კიბილგამოყუჩებლების კვლევებში. რამაც ის შედეგიდადა, რომ ანუ უფრო ცუდად გვიყუჩდება, დოზები ჩვენს ფიზიოლოგიაზე არ არის მორგებული, იმიტომ რომ განსხვავდება ხო ქალის და კაცის ფიზიოლოგია. და სხვა წამლებიც რაც ასევე ანუ უამრავი კვლევა ან ზერთად კაცებზე ტარდებოდა. ეგ იყო პრობლემა და ეხლა ცოტა შემოbrunდა იმ მხრივ, რომ ქალებზეც ტარდება ეს კვლევები და ქალების ფიზიოლოგიას ნელ-ნელა რაღაცები ერგება, ანუ თუნდაც დიეტებიდან დაწყებული ნუტრიციოლოგია, ვარჯიში და ასე შემდეგ რა. ქალი ადამიანის მეგობარი აღარ არის, ქალი უკვე ადამიანია. ხო რა, ჩვენ გვინდა რომ ყველაზე იყოს მორგებული ეს სამყარო. იქ პირველად გავიგე, ხაც მოყავი ძალიან საინტერესო იყო. და საერთოდ პირიქით წარმომადგენია თუ ამაზე უდესმა ვიფიქრებდი, უფრო წარმოგიდგენ რომ ქალებს ტესტავდნენ კაცები რომ არის სხვა შორის. იცი, მკურნალობას როცა შეეხება საქმე და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებას, რა თქმა უნდა, კაცებს კი, თუმცა ვარცა ორგაზმზე საუბარი, კაცებმა გამოიგონეს ექიმებმა და კაცებს ანუ ხეთ ჰისტერუს რას ნიშნავს ისტერია, ნიშნავს საშვილოსნოს. ანუ კაცებმა რამდენიმე საუკუნის წინ ჩვენს ორგანოს დაარქვეს საშვილოსნო, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს menstruatsiis დროს რაღაც განწყობის ცვლილებები, მანამდე PMS შეიძლება ქონდეს რაღაცა შოკოლადი გვინდებოდეს და რაღაც ხასიათი გაღიზიანებადობა გქონდეს და ასე შემდეგ. შესაბამისად, იმისთვის რომ წარმოგიდგენთ, ანუ 2 საუკუნის და 1 საუკუნის წინ საერთოდ ქალებს არ ვიცი ქონდა თუ არა ორგაზმი, მაგრამ კაცებს ექიმთან დაყავდათ თავის ცოლი, იმისთვის რომ ამ ექიმს თავისი ვიბრატორით ამ ქალისთვის განეცდევინა ორგაზმი და მართლა სერიოზულად ამ პირველი ვიბრატორები მაგისთვის გამოიყენებოდა სხვადასხვა ქვეყანაში, კლინიკებში იყო ეს სამკურნალო ოთახი, იჯდა ექიმი, მიყავდა შენი ცოლი, შეყვარებული არ ვიცი ვიღაცა და მეგობარი და მკურნალობდნენ ისტორიას, ქალების ისტორიას ვიბრატორებით ექიმები. ანუ ოფიციალური სამედიცინო პროცედურა. და ამ ექიმს რა ერქვა? ანუ გინეკოლოგი ჩვეულებრივად. ან სხვა რაღაც სხვა მმართველობის ექიმი. მეძავი. კაცებს მიყავდა ცოლები ბოზებთან. სერიოზული მიზნებით სამკურნალოდ მიყავდათ. გური ეკლექტურია სამყარო. მართლაც. გავაგრძელოთ ჩვენი ეკლექტური კითხვები, რომელიც რატომღაც ძირითადად ჩემ პროფესიის გარშემოტრიალებს ამჯერად მე ზოგადად ასე არ ვიქცევით. ოკეი. უბრალოდ გქონია რომ ინფორმაცია საკმაოდ მნიშვნელოვანია ამ სფეროში. მადლობა თქვენი საზოგადოებრივი პასუხისმგებლობისთვის პირიქით. კაი და დამპირდით რომ კიდე მომიწევთ 1 წლის მერე რაღაცა ცოტა უფრო კულტურულ თემებს ვსაუბრობთ. ხო. ხა, თავისუფალ საქართველოში. აუცილებლად. სექსუალური ხასიათის მუქარები და სამართალდამცავების რეაგირება. ხო, ეს ჩემი ისტორია არის. ეს ჩემი კითხვა არის, იმიტომ რომ მაინტერესებს როგორ ხო. ხო, ეგ გადაფარა აქციებმა. ეგ ამბები, სექსუალური ხასიათის მუქარები მარტო არ იყო სიცოცხლის დაზიანების, შეწყობის, მოსპობის, ფიზიკური დაზიანების ყველანაირი მუქარები. ეგ არის გამოგემუქრებოდნენ. რის გამო მემუქრებოდნენ, არ ვიცი. ანუ ეს ვიდეოები იყო მისი საგანმანათლებლო კონტენტი. არ ქონდათ მისეზი. ანუ აი გამარჯვებასაც არ მეუბნებოდა და პირდაპირ მიგზავნდნენ მათი მასტურბაციის ვიდეოს. ხოთშორს ხო, ერთად კაცები. კი, თუმცა ნუ ქალიც ყოფილა 10-დან 1, მაგრამ იქაც ყოფილა ეგეთი რაღაცა, ნუ ვერ დავყოლო. მუქარები იყო, ნუ მუქარები ქალებისგან არ ყოფილა, კაცებისგან იყო, რა რაღაც ხერხემალში გადამამტვრევს, მომკლავს, დამარხავს და ამ შემდეგ
და რაღაცა მე ვებრძვი ქალიშვილობას, რაღაცა ინსტიტუციებს და ასე შემდეგ. არა და ჩემი პირველი ვიდეო იყო იმაზე, როგორ დავიბანოთ ბულვა. რუტინა. რუტინა. დაბანაზე ზოგიერთ წითელი ენთება რა. ხო. ხო. სახის მოვლის რუტინები ტრენდული გახდა, არსებობს თუ არა გენიტალიების მოვლის რუტინა და რამდენად მნიშვნელოვანია? კი, არსებობს, ცხადია. ჩემი კითხვა. მადლობა. თუ არ გინდა დაარეჯექტე. ანუ კი არსებობს და დამთავრე თუ გინდა. არსებობს წყლით დაბანა და ვისაც ჭირდება ინტიმგალიც ვეკა. აბსო. და ტაკუსაც ვიბანთ. აღარ იმდან უკან. რას? ტაკუ. ტაკუნა. კუნები. მეთქი რაღაც სამედიცინო ტერმინს ამბობს და რა ნეტო რა არის ტაკუ. ენდომეტრიოზი. მეთქი რა ხარ არსებობს შიგით რას არ გამიგია. ხავსემ ჭყუას ასწავლისა და შენი შვილი ასე თავენ მსგავს შენარსის კომენტარებს თუ გიბედავენ შენ. რა შარშან ჩავწერე ვიდეო, რომ ესეთი კითხვები არის უზრდელობა, თავხედობა, უტაქტობა. მაგიდო მიწერია გიბედავენ. მე ვერ მიბედავ, იმიტომ რომ იცი რა, ზოგადად რეპროდუქტოლოგი ვარ და გინეკოლოგი და საუკეთესოდ ვიცი თავდაცვა და კონტრაცეფციის საშუალებების გამოყენება, ვაურსულებთ ქალებს. ხო, მე ვერ მიბედავენ, ხო, ძირთადად ვერა. მაგრამ ვინც მიბედავს ხოლმე სათანადო პასუხებს ვცემ დიპლომატიურ ნახევრად წერულად. აი, ეგეთი პაციენტები თუ არიან, რომ აი მესამე შვილი თვითონ შეიძლება ესე მენტალურად არ უნდოდა, მაგრამ აი ორი ბიჭი ყავდა, ან ორი გოგო ყავდა და კიდევ ერთხელ სცადეს თუ რაღაცა. აი ეგ თუ გიგრძნია. ან მაგას ალბათ პირდაპირ არავინ არ იტყვის, მაგრამ არა, პირდაპირ ამბობენ, კი, როგორ არის ძალიან ბევრი შვილი ყავთ გოგო და ბიჭი რო უნდათ და ხელოვნურ განაყოფიერებაში თუ ხარ, ჩვენთან ხო აკრძალულია ეხა ემბრიონის სქესის გამხელა თუ გენეტიკურად გამკვლეული ემბრიონი. კანონით არის აკრძალული, ანუ ხელოვნური განაყოფიერებით, მაგრამ სინჯარაში რო შექმნა ბავშვი. თუ ხელოვნური განაყოფიერების ხელოვნური სანამ განაყოფიერება. გადაიტან ემბრიონს, ანუ განაყოფიერებულ კვერცხუჯრას. ხელოვნური განაყოფიერება. არ უნდა იცოდეს შობილ, ხო? არ მაგის უნდა, გამო ანუ ორი მაგის გენეტიკური გამოკვლევით შეგვიძლია მაგის სქესის გაიგო, ანუ გენეტიკური სქესი. წინასწარ სანამ გადაიტან. ხო, აღარ მაგას ვერ ეტყვინა დაფაროს ლაბორატორია მაგ ინფორმაცია. მაგრამ საბოლოო ჯამში მაგით შერჩევა არ უნდა ხდებოდეს, უნდა ხდებოდეს რომელიც საუკეთესო ემბრიონი, მაგით არჩევა. თუმცა არ ვიცი, სავარაუდოდ ხდება. სექსუალურ განათლება სკოლებში რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ცოდნა ბავშვებისთვის? ანუ ამ ხრივ მქონდა დაწყებული ძალიან კარგი სამუშაოები და სწორედ ამ აგენტობის კანონმა მომისწრო. თუმცა ძალიან ბევრი არგუმენტი მაქვს, რატო არის, მაგრამ დავიწყოთ იქედან, რომ იმიტომ რომ ძალადობისგან დავიცვათ ბავშვები. იმიტომ რომ მათ შეძლონ ამოიცნონ სხვადასხვა ტიპის ძალადობა, ეს იქნება ეს ფიზიკური, ემოციური, არ ვიცი, ვიღაცამ პორნოგრაფია აჩვენა, შეეხო ისე რომ ან კიბერბულინგი, ანუ ონლაინ სივრცეში მაგალითად აშანტაჟებენ ბავშვს მისი დამონტაჟებული შიშველი ფოტოებით, რაც ბავშვისთვის რთული გასარჩევია და თან ახლა ეს ეპოქაში 4 წელს გაწყვეტინებ და ეხ გამახსენდა ზუსტად მაგაზე თქვენ გეკნებათ TikTok-ზე ნახე მასწავლებელი რომ მოსწავლებს სიმღერით რო ასწავლის. ხო, რაღაც ეგეთი ფორმით მიწოდება ბავშვებისთვის პატარა ასაკში. ახლა რა ფორმაზე ვაპარაკობთ ბიოლოგიის მასწავლებლები წიგნებში ახტებიან გაკვეთილებს, სადაც სექსუალური ცოდნაზე წერია რაღაც. რა ვიცი, ვინ უნდა ესწავლოსა, მაგ კითხვას ვსვავენ, თუმცა გამოკითხავს საქართველოში ყველას მზაობა აქვს მათ შორის ბიოლოგიის მასწავლებლების დიდ. ხო, სხვათა შორის ეს არის ბევრს არ აქვს ინფორმაცია და ამ თემაზე მიმუშავე მე და შენ ერთადაც მიმუშავე ერთხელ. რომ სექსუალურ განათლებას აღიქვამენ ხოლმე როგორც ცალკე საგანს. არა, რეალურად ეგრე არ არის. საგანს, სადაც შეიძლება სექსიც ასწავლონ, ანუ ძალიან ცოტა აქვთ ინფორმაცია. რეალურად საერთაშორისო პრაქტიკა აჩვენებს, რომ სექსუალური განათლება არის ინტეგრირებადი რამდენიმე საგანთან. ბიოლოგია, სამოქალაქო, ბიოლოგია, ეს ორი ალბათ. ძირითადად. და ეგრე მუშაობდა რეალურად ქართული საგანმანათლებლო სისტემა და სკოლებში ეგრე იყო უბრალოდ. ახლაც არის. ხო, არის უბრალოდ ყველა მასწავლებელი ამას ვერ უღებს ალღოს ბიოლოგიის მარტო მაგაზე ეს რამდენ საკმარისია ხო ეს მაინტერესებს. საკმარისი ალბათ ახლა ერთ სემესტრში ეს არ არის, იმიტომ რომ ასაკთან შესაფერისი უნდა იყოს, ანუ არასწორი მიწოდება არის, იმიტომ რომ ანუ მე ძალიან ბევრი
ასე ვთქვათ, სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს აქვს მაგის პროტოკოლები. ან უნდა გამოვიკლოთ ჯერ ლოკალურად, რისთვის არის ბავშვები მზად, რაც ოდნა აქვთ უკვე, რომ არ დავაზიანოთ მათ ფსიქიკან ფსიქოლოგიების ძალიან ჩართულობა საჭირო და პლუს ამას ყველაფერს ასაკთან შესაძფერისი უნდა იყოს და უნდა იწყებოდეს უფრო პატარა ასაკიდან, იმიტომ რომ მასტურბაციასაც, მცდელობებს და თვით შესწავლის მცდელობას ბავშვები საშუალოდ 2 წლიდან იწყებენ და რაზეა საუბარი, ექოსკოპისტებს ნანახი აქვთ და YouTube-ზე დავს ვიდეოები, პატარა ბავშვები მუცელში საკუთარ სასქესო ორგანოს აიხებიან და ასტიმულირებენ. ანუ ჩვენ როგორც ვეხებით ხელს, ცხვირს, თვალებს, ბავშვები ის აიხებიან მის სასქესო ორგანოს, სწავლობენ, თვითშეცნების ნაწილია და რა თქმა უნდა ბავშვებს არის პათოლოგიური მასტურბაცია, როცა მაგალითად მშობლების განქორწინების პროცესში არიან, ეს მათთვის სტრესი ან ცემენ მათ, ან სკოლაში აგულინგებს და ასე შემდეგ ამ ცდილობენ რომ თავი დაიმშვიდონ. ამიტომ ამაში განსაკუთრებული არაფერი, როგორც გვინდება ჭამა, ესე გვითხოვებს სხვადასხვა სურვილები. მნიშვნელოვანი ვიცოდეთ ის, რომ სადაც არის სქესობრივი განათლება, შვედეთი, დანია და ის კარგი სილაბუსები სადაც არის, იქ უფრო გვიან აქვს სექსუალური დებიუტი უკვე მოზრდილობაში უფრო მეტად ან თინეიჯერობაში, ვიდრე ჩვენ არ ქვეყნებში, სადაც განათლება არ არის, უფრო ადრე იწყებენ სქესობრივ კონტაქტებს და ბევრისთვის ეს გაცილებით სტრესულია განსაკუთრებით განათლების გარეშე. ამიტომ პირდაპირ იმცხვეროა სტატისტიკით ეგ ტაბუ, რომ სექს ასწავლის, ან პირიქით, ან პრევენციას ახდენს ნაადრევი გაუაზრებელი, დაუცველი სქესობრივი კონტაქტების და აბორტის პრევენციაც არის იმ მხრივ, რომ ჩემთან ჩამოდიან შვეიცარიიდან პაციენტები 14 წლიდან უკვე უდგათ ეგრეთ წოდებული სპირალი, რასაც ჩვენთან გინეკოლოგები რატომღაც არ დგავენ, იმიტომ რომ ჯერ შვილი გააჩინა, ეს უშვილობას იწვევს და ამ შემდეგ, როცა ეგრეთ წოდებული სპირალი მოზარდებში, თინეიჯერებში ყველაზე საუკეთესო კონტრაცეფცია, იმიტომ რომ შეიძლება დაავიწყდეს მასაბების მიღება, ან კონდომი არ ქონდეს და ამ შემდეგ ან გააუპატიურონ. დიდი მადლობა ეკა. საინტერესო იყო და შემეცნებითი და ისეთი. მგონი რომ ჩვენს მაყურებელსაც მოეწონება. საჭიროც ნამდვილად. და იმედი მაქვს რომ არ დაგხალეთ. არა პირიქით მეც იმედი მაქვს რომ ამდენი რაღაც სამედიცინო ტერმინით არ გადაგღალეთ. ხო, მაგრამ ყველაფერი გასაგები იყო მგონი რომ. მადლობა რომ მომიწვიეთ და მადლობა რომ საკეთებთ და გააზიარეთ შემოფოლოვერებო ამ კარგი ადამიანების TikTok ვიდეოებიც და follow-ეთ და გამოიწერეთ YouTube-ზე. მადლობა. სამშობლო